ხარბა და გალბატონებო. მოგეს ამბობთ ყოველს, ვისაც რადიო მოდები FM 105.5-ზე აქვს მომართული, თქვენ უსმენთ გადაცემას მთვარის კლუბს და არა მარტო უსმენთ. მოგეს ამბობთ აჯერის ტელევიზიის მაყურებელსაც, ისევ დაბრუნდით, ისევ თქვენთან ერთად ვართ და რაც მთავარია, წინ ისევ საინტერესო შეხვედრა გველოდება საინტერესო პიროვნებასთან. რა თქმა უნდა, შეგახსენებთ, რომ ამ გადაცემაში ვსაუბრობთ სიმღერებზე, საყვარელ სიმღერებზე და იმ მოგონებებზე, რომლებიც აი ამ სიმღერებთან გვაკავშირებს. ჩემი დღევანდელი სტუმარი, როგორც უკვე აღნიშნე, ძალიან საინტერესო პიროვნებაა, მისთვის უჩვეულო ნამდვილად არ არის არც მიკროფონთან ურთიერთობა, არც სიმღერა და არც აპლოდისმენტები, არც დაყვანისებელთა არმია. და ძალიან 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 ასე ვთქვათ, გათვითცნობიერებული ადამიანია ამ სფეროში, მაგრამ მუსიკალური წამყვანის ამპლუაში, რადიოში რამდენადაც მე ვიცი, ის პირველად ადი და ამ შემთხვევაში ის ჩემი თანაწამყვანი იქნება, მოკლედ გავაგზავნო ნიკო ბერიძე გახლავთ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. დიდი მადლობა, რომ გამოყევი დრო და მოხვედრით ჩემთან გადაცემაში. კეთილიყო შენი მოგზაური. მადლობა შენ რომ მომიწვია და სხვა შორის რამოდენიმე ჯერ მონასმენი მაქვს შენი გადაცემა, ანუ სან ტელევიზიით გავიდოდა და ძალიან მომეწონა და ძალიან მიხარია, ახლა რო ვარ შენი სტუმარი. და მეც მიხარია რომ მართლა გამონახე დრო და ჩემთან ერთად ხარ. მაგრამ რადიო წამყვანობა პირველად ასე თქვა დაგემართა ხო ამ გადაცემაში? მე მგონი ასეთ ფორმატში პირველად და ისე რაღაც ელემენტარული რაღაცები იყო, მაგრამ ნუ შენთან რო ვიქნები ახლა დღეს ისე პირველად ვარ და ცოტა არ იყოს და ნერვიულობდა. Ну, თანაწამყვანი ხარ დღეს. შენი მოტანილი სიმღერები აღჟერდება ჩემს გადაცემაში და შეგახსენებთ, რომ ყველა სიმღერა, რომელიც აღჟერდება კონკრეტულ მოგონებასთან უნდა იყოს კავშირი. ანუ რატო გააკეთე არჩევანი და რა მოგონებასთან არის კავშირი ეს ყველაფერი. თუმცა სანამ კონკრეტულად პირველ სიმღერას აღჟერებდეთ, მინდა ტელემაყურებელს შევახსენოთ და რადიომსმენელსაც, რომ თუ კი მაგალითად დედაქალაქმა შენ კონკრეტული მიუზიკლის შემდეგ გაღიარა ბათუმელებისთვის, ბავშვობიდან ძალიან ცნობილი საყვარელი ბავშვი იყავი, რომელიც სცენაზე გამოდიოდა და საკმაოდ რთულ პარტიებსაც ართმევდა ძალიან წარმატებით თავს. კი, სხვათა შორის ახლა ბაცნობიერებ მაშინ რადღეში ვიყავი. ან რადღეში ვიყავი, კაი გაგებით რა თქმა უნდა. იმიტომ რომ მართლაც კვირაში ხანდახან იყო შვიჯერ კონცერტი, ანუ თელიგურის გამო კვირაში რეჯერას იყო და ჩანგით. ეს ყველაფერი დაიწყო სხვა შორის ამ შენობის მიმდებარე მოპირდაპირე მხარეს იყო მაშინ ფილარმონია და იქ იყო კასტინგი რობერტ ბარძიმაშვილის სტუდია ლახტში და სხვა შორის სიმღერის განხრით არც მინდოდა მისვლა და მინდოდა გიტარაზე სწავლა, საბავშვობაში ვიჯდებოდი გიტარაზე და როდესაც ჩამოვიარეთ ჩემი ძმის დაბადების დღე იყო მახსოვს იმ დღეს და ანუ შობლებთან და ბებოსთან ერთად და მე ვიყავით საჩუქრის საყიდლად წასული ჩემი ძმისთვის. და იყო აფიშა რადიო შენობაზე, რომ ასე და ასე რობერტ ბარძიმაშვილი ცნის სტუდია ლახტს, სადაც შეისწავლება დრამი, გიტარა, ვიოლინო და ასე შემდეგ სიმღერა და გიტარა რო წავიკითხე, მეთქი უეჭველი უნდა მიმიყვანოთ, თორემ დაგხოცავ ყველას და ასე გავიჩიტეულსებ და არ ვინდა საჩუქარი, ვინდა გიტარაზე, ხო? მინდა გიტარაზე. და სხვა შორის რამოდენიმე დღეში იყო გიტარაზე კასტინგი 64 დღეში ზუსტად არ მახსოვს და მივედი და ხვიჩა მაღლაკელიძე იყო მაშინ იქ პედაგოგი. ხვიჩა თავის ვირტუოზული სკოლით. და ყველაზე ცუდი რამ მოხდა ჩემ ცხოვრებაში მაშინ პირველად რო არ მემიღო, იმიტომ რომ ვიყავი პატარა და მქონდა პატარა ხელები და ანუ გიტარაზე ვერ უკრავდი და ანუ დიდმა ხვიჩამ პატარა მიგო არ ვიყავი. კი და სხვა შორის თვითონ მირჩიანი იქ რომ ამღერა, ანუ ვოკალზე შესულიყავი და ცოტა რომ წამოიძდე მე მოდი რა პრობლემაა. ჩემ მემა დაუჯერეს და მივედი ვოკალზე. Ну, სამწუხაროდ დრამზეც სწავლობდი იქ, მე ხვიჩამაც მიმიღო და ძალიან დიდი ხანი დავდიოდი ხვიჩას და მე სტუდია დაიშალა და ჩამოყალიბდა ტელევიზიის არსებული სტუდია ჩანგი, მე ის ნიადაგის ბავშთა ოპერა ჩამოყალიბდა და ნუ ასე შემდეგ. ბავშთა ოპერის შემდეგ ახალგაზრდული მუსიკალური თეატრი და რამოდენიმე ჯგუფი და ნუ ახლა მომბო კეთლოკოტეს კეთლოკოტემდე რასაც ხო რაც რამოდენიმე ჯგუფი, თეატრი, დრამატული თეატრის სახიობიც ვიყავ ერთ-ერთი, როდესაც ბატონი გიორგი თავაძე აპირებდა მიუზიკლ სამგროშენი ოპერის დადგმას, სამწუხაროდ ვერ მოხერხდა და მაინც არ იდეაში ახლა თეატრი რემონტის შემდეგ რო დაბრუნდება, უნდა გახსნას მაგ სპექ მიუზიკლით. და ველოდები მოკლედ მაგ დღეს. რამდენადაც მე ვიცი, დაბადების დღეზე მარტო შენ დაბადების დღესთან ძალიან ბევრი ასე ვთქვათ საინტერესო დამთხოვებია. გორცდები ერთ-ერთი კონცერტი ასე ვთქვათ სცენაზე აღნიშნე დაბადების დღე უფრო სწორად
მართლა ასე იყო? აღნიშნე არა, ანუ აი მთხოვდებოდი და ალბათ ვაშინგტონში რომ ვიყავ. კი. ეს ძალიან დიდი სურპრიზი იყო, იმიტომ რომ იმდან ხალხში რომ ღერი ხარ, კრეაციის ქვეშ გახსნი რაღაც უდიდესი პარკი იყო, რაღაც სამცხეთ სახელი არ მახსოვს. და რაღაცა ვიმღერი არ მახსოვს და გამოიტანეს ძალიან დიდი ტორტი. სცენაზე იქ ჩავაქრე რაღაცა და ეს ამდენი ხალხი რომ აპლოდისმენ რაღაც. მაშინი პატარა ვიყავ, ვერ გაბათოთ, ვერ გაბათვისნობიერ, მაგრამ ახლა რო ფიქრობ მაგაზე, ნუ ძალიან მაგარი იყო და რაღაც დისკი მაჩუქეს, მაშინ საუკეთესო ოპერის მომღერლები იყო შეით, ანუ დისკი არის 30 დისკი და შეით რაღაც თითოეულ მომღერლებს წემდე ვინახავ ჩემს ოქროს ფონდში ასე ვთქვათ. შენიერია მოკლედ ბავშვობიდან და ხარ სცენაზე. შენთვის უცხო არ არის უკვე ეს სცენა, განათებული რამპებით სცენა, მიკროფონთან ურთიერთობა. ისევ ის ემოციებია თუ როგორ? ისევ ის ემოციებია, ისევ ისე დაძაბული ხარ სცენაზე, როდესაც გამოდიხარ თუ რაღაც შეიცვალა? მინდა გითხრა რომ როგორც მახსოვს ბავშვობაში სცენაზე რო გავდიოდი და რა ემოციაც ჰქონდა, იგივე დამრჩა. ანუ ნერვიულობა ხა ყოველთვის თან ახლავს მომღერალს, რომელიც არა მარტო მომღერალს. ყველა სცენაზე მისგანაც ეს უნდა გქონდეს, ეს საჭიროა. რო არ ნერვიულობდე, მაშინ უნდა იყოს და დებილი სცენაზე გასვლის წინ. არა, თავარი ამ ნერვიულობას მიცეს სტორი გზარო შენ სცენაზე არ მოგევიდეს, ჭეპე და რაღაც სულად არ გამოხვი. ყოველთვის ნერვიულობ, მაგრამ ეს ნერვიულობა მეხმარება იმაში, რომ იქავიდე და მეტი დავდო, ანუ რა. შესაძლებლობების სპექტაკლი გნება თუ მარტო ერთი სიმღერა თუ რაღაც. ყოველთვის შენიერი. მოდი პირველი სიმღერა ასე ვთქვათ, ავაჟღეროთ და შემდეგ უკვე დაუბრუნდებით, უფრო ჩაუბრუნდებით ამ ყველაფერს. რა მოგვიმზადე პირველ ნომრად? პირველ ნომრად არის ესეთ ფინური ჯგუფი, სხვათა შორის ჩემთვის ერთ-ერთი უსაყვარლესი. ძალიან ბევრი კომპიუტერული თამაშის საუნდტრეკების ავტორები არიან და ძალიან მიყვარს ეგ ჯგუფი Poets of the Fall, სიმღერას ქვია Carnival of Rust. და რატო ეს? იმიტომ რომ რეალურად გეიმერი ხარ, აზარტული ადამიანი ხარ თუ? საჩორეს გეიმერიც ვარ, კი, ძალიან მიყვარს რაღაც რაღაცებს თამაშობ ხოლმე და ეგ ჯგუფის მაგინა გავიცანე ერთ-ერთი თამაშიდან Alan Wake, რომელიც არის მწერალზე და მის Strashilkeps წერს. ანუ და მის Strashilkeps ვერა თვითონ იწევა და ასე. საინტერესო თამაშია და მაგას შეერე მაგაც ძალიან მაგარი საუნდტრეკი. ერთ-ერთი და ანუ ამ ჯგუფი გამაცნო კომპიუტერულმა თამაშმა. და საჩორეს რაღაცნაირი მუსიკა აქვს, ანუ კი არა რაღაც ალტერნატიული მეტალის ელემენტებიც აქვს რაღაცა, მაგრამ იმდენად რაღაცნაირი რბილი ვოკალისტი ყავთ, ხო? ანუ ეს მისი ხმის სირბილე და თუნდაც შინაგანი ემოცია იმდენად ძალიან მაგრად ემთხვევა მძიმე მუსიკას, რომ რაღაცნაირად ძალიან მაგარი გამოდის და მეტყვი. კარგი, მაშინ მოусმინოთ ამ ჯგუფს, შევისვენოთ ცოტა ხნ და შემდეგ ძვირფასო რადიომსვენელებო და ძვირფასო ტელემაყურებლებო ისევ დააგებრუნდებით, შეგახსენებთ ეთერშია გადაცემა თუ არის ჯგუფი. Ain't nothing but this carnival of rust. Without your love.
გიგართხოთ, მოგესალმებით, ბატონებო და ქალბატონებო. ეთერშია გადაცემა მთვარის კლუბი. დაგიბრუნდით ჩემს თანაწამყვანთან ერთად, ნიკო ბერიძეა. მოგესალმებით კიდევში. გამარჯობა კიდევ ერთხელ, ნიკო. კარიერა ჩვენ ერთად ხარ. როგორ გათმიდით ჯერჯერობით ყოველთვის? კი. ნიკო, და პირველი სიმღერა გავიკეთ, რატო და რისთვის აირჩიე? სანამ მეორე რიგით მეორე ნომერს მივადგებოდით, მანამდე მინდა გითხო, ოჯახში ერთი არ ხარ, ვინც მღერი? ხო. პატარა ძმა, თუმცა ასაკით პატარა. ყველა შემზე უფროსი გონია სხვათა შორის. ხო, მეც მასე მეგონა სხვათა შორის. გოგო და სახე. აი, კონკურენციის მომენტები თუ იყო ბავშვობაში? ჩვენ შორის? ხო, შემოქმედებითი თვალსაზრისით ახლა ბურთის თამაში თავის დავად ეკნება. არა. ანუ პირადად ჩემი და ჩემი ძმის შორის არასოდეს არ ყოფილა ეგრო დაუშვათ. და მეცაც გეტყვი რომ შეიძლება ვეხმარებით ერთმანეთს რეპერტუარის არჩევაში და რაღაც ბავშვობიდან ეგრე იყო და ყოველთვის მე რო ახლა რამე ახალს აღმოვაჩენდიან მუსიკას თუნდაც რაღაცას ყოველთვის გიორგის რამე ვიდოდი მეთქე მოусმინე და ამუღამეს რა მაგარია ნახე და სხვა შორის როკ მუსიკას ერთად შევიყვარეთ ნუ მეც ერთად სამი თვით ადრე შევიყვარე როდესაც პირველად ვიყიდე დისკი Jesus Christ Superstar-ი შემდეგ გავიგე ვინმეორო და იქ ქრისტეს პარტიას იყო იანგილანი და ეს იყო დიპარკლის ვოკალისტი ვიყიდე დიპარკლის კასეტა in rock-ი მოусმინე Child in Times ყველაზე მეტად მაშინ ეგ დამამახსოვრდა იმ ალბომიდან და გავარდიულცებ ჩემი ძმა რაღაცა მეთქი ჩარტი რაღაცა. ანუ ერთად ვოლდივართ ამ საქმეში და არანაირი კონკურენცია. სხვა შორის არის რა ზოგი ბოროტი ადამიანი ამბობს ხოლმე რომ პირადათაც მეუნებიან და მე ყოველთვის რაღაც როგორ გითხრა ხა ეთერში ცუდად გამომიო. ხები ალბათ. კი. იცი რა შენი ძმა ხო არ გჯობია, ან ზოგი შენ ძმას ჯობი ხარ და რაღაც არ შეამომეს ეგ მომენტი და ყოველთვის ვაკეტინებ ეგრევე მეთქი. სტოპ. აქ არ ჭრის ეგ. და თავად ოჯახისთვის აი როგორია ორივე ორთავემ გადაწყვეტეთ ასე ვთქვათ თავი დადოთ სამსხერპლოზე იყოთ სცენაზე და იმღეროთ. ცირა პროფესიით არა კი გვაქვს მუსიკალური სამთავრებული, მაგრამ სხვადასხვა პროფესია გვაქვს, საბანკო აქვს ჩვენ ძმას სამთავრებული, საფინანსო, მე დიპლომატიური და პარალელურად ვოკალურზე ვსწავლობდით ორივე, ნუ მე რა თქმა უნდა უფრო ადრე ჩავაბარე. არანაირი ის არ არის პირიქით, გიждებიან. ვარ მშობლები რომ რაღაც სტარმატეებს ვახცევთ და სცენაზე დავარ და ხო არანაირი წინააღმდეგობა არასოდეს არ გვგზნია არავისგან ოჯახს რაც შეეხება რომ დავუშვათ მიხედე საქმეს და რაღაც სადი ბანკში დაჯექი და რაღაც ფული აკეთე და რაღაც მე და ჩემი ძმა ესე ტიპები ვართ რომ ვინმე თუ თავისუფლებას გვიზღუდავს იქ ქვეწება სოფლიო ისტერიკა და რაღაც არასასიამოვნო მომენტია და ანუ ალბათ ხვდებიან რომ ეგეთი ადამიანები ვართ ან მოწონთ ისაც რასაც ვაკეთებთ და არასოდეს არ ქონია ის წინააღმდეგობა რომ დავუშვათ შენ არ უნდა იდგე სცენაზე და უნდა იჯდე სადღაც ოფისში და იქ ხო მეთუმელეს აი ესეთი ნიჭის მფლობელი ადამიანის ოფისში ჩაკეტვა ცოტა არ იყოს დანაშაულის ხოლმე ოფისი იქნება დავუშვათ ხოლმე ყველაზე პატარა ის ოფისი აფექტებოდა თავის ჩენობიან და რომ ვიჯდე საინტერესო მინდა ისევ დაუბრუნდე ქეთოს და კოტეს აუცილებლად თან მომენატრა. მომენატრა? აბა. აი როგორ აღმოჩნდი კოტეს ამპლუაში? ხო, ახლა მკითხე და ჩაწყობილი იყო. არა, არა, რეალურად მაინტერესებს, ჩაწყობილი ამხრივ არა, ამიკი. სხვა შორის არ ჯერათ, რომ ყოველს გონია რომ რაღაც ჩაწყობი და რაღაც უნდა ჩამეწყო. სხვა შორის ცხოვრებაში არასოდეს არის დამიჯერებ თუ არა, არც მე და არც შენ ძმას, ჩვენი პროფესიის განხრით ცხოვრებაში არავისთვის არასოდეს არ მითხოვია დახმარება. ანუ ეს ისეთი მომენტია, ჩაწყობა მაინც არ გამოვა აქ არანაირი. ან ვერი, ანუ ვერღერი. და დღემდე ისე მომდივართ, რომ ანუ მართლა არავის არ მითხოვა, რასაც მივახწი, ეს არის ყველაფერი ჩემით. თუ ვინმე დახმარებას მისით თავაზობს და მე ეს დახმარება მიმაჩნია რომ არის სწორი, მე იმას დახმარები, რაც არ მიმაჩნია სწორი, მე იმას არ დახმარები. აჰა. კეთოს და კოტეს რაც შეეხება, ანუ სოციალურზე რაღაცნაირი მომენტი იყო. თუ რა ვის ეთერ შეზღუდული არ ვართ მომიყვე. არა, მომიყვე ასეო. ამიტომ შევიკრიბეთ, რომ ოყვეთ ეს ამბები. ერთი მშვენიერი ზაფხულის საღამოა. ახალდაბრუნებული ვარ ბულვარიდან, ასე ვთქვათ, მეგობრებთან ერთად რაღაც კილიერდი რაღაცა თამაში ვიყავით, მოვედი სახში. მირეკავს ჩემი უფროსი მეგობარი, ქალბატონი თამუნა არჩვაძე, რომელიც არის უნიჭერის კონცერტმაისტერი და მუსიკოსი, პედაგოგი. ყველაფერი არის. ხო და შედასეო კოტესო, ერთო კოტეს კასტინგიაო, რაღაც მუსიკას აპირებენ. თურმე გადის ეს ეთერში, მაზე არ ვარ ახტება, მიკრო ტელევიზორთან იშვიათად მაქ ხოლმე შეხება, სანამ არ დავწვევი და არ უყურე. ხო და კოტეო ვერნახესო გადაატრიალესო მთელი თბილისი და საქართველო და შენი თავიო შევთავაზეო რა. თვითონ იქ იყო, ანუ კოტე უნდა მომემზადებიანო.
მუსიკალურად ხოთეს როლის შემსრულებელი. Და კარგია და თუ მინდა უკომპეტენტურსო მივცემო შენ ცნობებს და აგირეკავსო და შეუთანხმდიო. კი მეთქი რა, ნიკა რო გავიგე რაჭველი ხო, ამჟამინდელი რაჭველი და ესე მემანიშვილი. თან დოია კეთებსო და ნანი იქნებაში და სოხო და მიცი და ჩამუნა თვალი და მიეცი ნომერი აბა რა, დავაი დარეკო. და მირეკავენ და ასე და ასე ამიხსნა ამ ქალმა ყველაფერი. და ამ ლაპარაკის დროს მახსენდება ერთი საოცარი ფაქტი, როდესაც ამ ქალს ვესაუბრებ კასტინგზე, როდეს უნდა მივიდე, დროს თქვა ამ თულ. რომ მე ვარ დაკავებული ბათუმის რამატულთიაში კონტრაქტი, სამგროშიან ოპერაზე. რეპეტიციები ემთხვევა. აქედან ვერ წავალ. განა იმის გამო რომ კონტრაქტი მქონდა. კონტრაქტს ბოდიში და გავწყვეტდი. მოგეშველე ხო? კი, მადლობ. კაი, იყო, თორე ვაპირებდი რაღაც ისმას. უბრალოდ მეგობრები იყვნენ ჩემი და თანაბრად ერთადაც ძალიან მიმებას სებოდა მუშაობა და ველოდებოდი ამ სპექტაკლს და ნუ ეს მახსენდება შუა საუბარში, როდესაც ქეთოგოდეზე ველაპარაკები და კასტინგის დროს თქვავთ და იცით ხელბატონო ნინო, რომ მე ვერ ჩამოვარდა. ზედაზე აუხსენი ამბავი. Ну, моглет. Каргито имедео мамалში ვითანამშრომლებთ. აუცილებლად რა თქმა უნდა. სამ დღეში ვიგებ რომ ეს სამგროშიანი ოპერა არ იდგმება. რაღაც მიზეზების გამო, რომ ბიუჯეტი არ იყო საკმარის. Ну, моглет, ворас бедნიერი არც ეთოდა კოტი, არც ჩენი სამგროშიანი ოპერა და ბულვარში გადავ ფელოსიპედი დილაობით. მაგაც მე მომწონს, მაგრამ მაინც შემოქმედებითად მინდოდა ყოფილიყავი მთელი ზაფხული. და ერთ-ერთი პატრიარქის სანქტოსის პრემიერის რა იყო ბათუმში, როდესაც ნიკოლოზ რაჭველმა დაურეკა ქეთინომანენიშვილს. კოტესოვეძეფო და რაღაცა და მე და კალბატონი ქეთინო ამ დროს საუბრობდით. აჰა. ოცაზარი შემოვიდა და კი როგორ არა უკაცო ეგ ნიკო ბერიძეოთან წინ მიდგასო, ჩამოვო იმღერებსო. ვიცითო ჩვენო უთხარითო ნიკოსო და რაღაც ბათუმს ეგაც დაკავებული ყოფილა. აღარ არის სპექტაკლიო მოკლედ ქეთ კალბატონა ქეთინო მოთხრა და ანუ შეუძლია ჩამოსვლაო და დაველაპარაკე ნიკას, შევთანხმდით კასტინგზე. ჩავედით თბილისში და აღმოჩნდით კასტინგზე მე და ნოდიგო დატიშვილი. აჰა. იქვე ვისწავლე ერთხელ ვიხილე ბახში ყავილი რომ კასტინგზე მემღერა და ნაზიხარ ნაზიხა 15 წუთს განმავლობაში და მე შემდეგ მოვიდა შიური. შევიდა ნოდიგო, უბრალოდ მე შევედი მემღერა, ჯერ კიდე რაღაც ჩემი დამამატებია რაღაც. სიმღერები და მე შემდეგ შევიდა ნოდიკო. ნოდიკო გამოვიდა გილოცავ კოტეხარ. ვარა მაგარია. საბედი საერთოდ. ასე ვეხდი კოტე. კი. და როგორია იდგეს სცენაზე, ასე რეალურად დიდ ადამიანი. ძალიან მაგარია. არას არ ჩემშინებია, საერთოდ არასოდეს. არ მკითხო ხო, ყველა მაგას არ შეგეშინა. არა, არა, თვითონ აი შეგზნება რომ გვერდით ისეთი ბუმერაზი ადამიანები ყავს. მიცი რა, ახლა ალბათ თავის ხება გამომივა, მაგრამ რაღაც ის მომენტი გავთიშა და მაქ ეს შევა ხანდახან, რომ ალბათ კაი არ ვიცი. რომ მე არ უნდა დავიბნე, რაღაც ჩამერთო, რომ ხო ხო ვიცოდი რომ პაატა იქნებოდა გურჭულაძე ლადო ათანელი, სოფონი ჟარაძე და ასე შემდეგ, ხო ვარ ჩამოთვლი ყველას. შეიძლება ზოგი დაბნეულიყო და ვერ გაეკეთებია საქმე ამ მომენტში. შეიძლება არ ვიცი. და ამ ქეთო და კოტეს შემდეგ შენ აღმოჩნდი უკვე ხალბატონი მარინეს, ასე ვთქვათ, ზეგავლენის კოჭი. ბებია ჩემს ფათაშორის ბებია ჩემ. როგორ ჯორები იყო. ხო, საქართველოში ხო იცი ყველაფერი, რაღაცა საკავშირში. და რაღაცა. ანუ გაგრძელდა შენი ფაქტობრივად სვლა. კი. უკვე ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში. ფაქტობრივად ქეთო და კოტე შენი სავისტო ბარათი გახდა. ხო, ასე გამოდის. არა, ჯეოსტარიც და ქეთო და კოტეც უფრო ფართოდ. ვერ ვიტყვი რომ არა ქეთო და კოტე უფრო ადრე იყო და ხო. მაგრამ ეს ტელეპროექტი მაინც იმხელა რომ ყოველ შემთხვევაში მე მანდ არ მივსულვარ რაღაც იმ მიზნით რომ გამხდარიყავი პოპულარული და რაღაც. ეს კი შინაგანად ქონდა და რაღაც მომენტში შეამოვნებდა, მაგრამ ისევ თამუნა არჩვაძე მირჩია რომ მე წავსულიყავი ჯეოსტარში. იმიტომ რომ კი ვახა სპექტაკლებიო ქეთო და კოტე დაკავებული ხარ რომ თამაში ძალიან კარგად გიცნობო საქმე როცა არ გაქო გიჟდებიო და რაღაც იდეო შეთვისაც კარგი იქნება ზრდა არ გაჩერდებიო მე ისა თბილისის სპექტაკლებს გაგზავნებ და იქნებიო რა სხვა შორის ბოლომდე არ მინდოდა და ჩემი ძმა უნდა გასულიყო იმ დღეს კასტინგზე და ჩემი ძმა მირეკავს მე ჯერ არ მინდა გასვლა რაღაცა მეთქი კადი რა მალე
მე არ გავალდა რაღაცა, მე ურეკავ გადაახვედი, არა შენგელოდები და მეთქი წავედი ჩანდაბას და გენერალური რეპეტიცია იყო და ჩუმად გავიპარე იქიდან. ასე რომ ვთქვათ. და მოხდი რა. და ძალიან მიხარია რომ ვიღავი მაგ პროექტში. იმიტომ რომ ბოლო პროექტი იყო ჯეოსტარის სახელად, რასაც ერქვა. და ის რეიტინგული პროექტი იყო ნამდვილად და ანუ ჩემით დამთავრდა ასე რომ ვთქვათ. ამაღლა ძალიან კარგია, მონაწილეობდი ამ პროექტში, მე თვითონ. და არც არაფერს არ უნდა პირიქით, ძალიან ბევრი რაღაცა მომცა ამ პროექტო. ელემენტარული ყველაზე ის რო ავიღოთ ხალხის სიყვარული და ყველაზე მნიშვნელოვანია. ხო. საჭირს ერთი სასაცილო ფაქტი იყო, ნუ სასაცილო არა, უფრო კურიოზი. არც კურიოზი სიმართლე. რო გავარდი რაღაც ის შეიქმნა დააბრუნეთ ხო. ჯეოსტარში. იყო ნამდვილად. ამ პეიჯებიც იყო, Facebook-ზე აქციებიც იყო. ხო და ნუ ახლა რო არ ყარებოდი ადამიანს, ამდენს ნამდვილად არ შეიძლება. ხო და ეგა ყველაზე მაგარი მაგ პროექტმა რაც მომცა მე, რომ ხალხი სიყვარული და ის მომენტში კიდე ისიც იყო, რომ ძალიან მართლა ძალიან იმ შვიდი კვირის განმავლობაში გავიზარდე ძალიან მუსიკალურად. ვიმღერე ესეთ სიმღერები, რაც არასოდეს არ ვიმღერე. და ამ პროექტს ხონდა კიდე გენიალური რაღაცა, რასაც ვერ ვიტყვით დღევანდელ პროექტებზე, რასაც მე ვხედავ ხანდახან, ის რომ შენ ხეროდი იმას, რასაც გაძლევდები და რაც არიცოდი. ანუ არანაირი აზრი არ აქვს, შენ გახვიდე კონკურსში, ეგეთ კონკურსში და იმღერო ის რეპერტუარი, რაც შენ უკვე გადაღეჭილი გაქვს. კი, კარგია რა თქმა უნდა, ტაში დაგიკრავენ ძალიან კარგად იცი ეგ რეპერტუარი და გაართვე ხო თავს, მაგრამ იმას უფრო ძალიან დიდი მუღამი აქვს, რაც არიცი. იქ ვსწავლობ, სწავლობ რა. უფრო ჯდება ვიდრე მომზადებული. სამწუხაროდ დღეს რასაც ვამჩნევ, ძალიან ხშირად სხვადასხვა პროექტებში არ დავასახელებ ყოველას თითქმის რასაც უნდა იმას ხერის, ეგეც შეჭდება მრჩება და რაღაცები დავიჭირე კიდე, მაგრამ ნუ кайია მაინც, მე მომწონს დღევანდელი პროექტების და კაი პროექტებს და ვარსლოვებს კიდე დავაბრუნდები ჩვენ ახლა, მე მგონი დროა რეგით მეორე სიმღერა გავიხსენოთ და შეთავაზოთ ჩვენს მსმენელებს. რეგით მეორე სიმღერის გახსენება დიდათ არ მომიწევს, იმიტომ რომ დღეს უსმენდი სამსახურში და რაღაც სამბოლო დროს მეკეთება რა ისე ამჩენებული და ახშირად უსმენ. ეს არის Alter Bridge's Watch Over You. რაღაც overcome. არის ეს კონკრეტული მიზეზი არ მაქვს, ალბათ იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს ჯგუფი. ალბათ მაგით. ახშირად უსმენ მაგაც სიმღერებს და ამ განწყობაზე ხარ, ამ დაღაზე. Alter Bridge's. ხო. აა არა ანუ როგით ხახ მარტო ალბერტის მეტელი დღე მეთქი მე არ გეთქვი მოგატყუე ყველაფერს ის მე რაც ეს მომა მოვის ხოლმე სამი დღე რაღაც შეიძლება არის ჩემ ყურში და რატომღაც მომინდა რომ ექს მომერე მომეთქვი სადაც დაგეშვა კარგი ბატონო ახლა გავუშვათ კიდე ერთხელ გავიმეორო ჩემი აკრეტებული სიმღერა ბატონებო და გაბატონებო ჩვენ რამოდენიმე წუთში კიდე დავბრუნდები და ისე საინტერესო პიროვნება ყავს სტუდიაში ნიკო ზერიძე ვარის გულს უყურებთ და უსმენთ FM 105.5. And when I'm gone, oh, break your fall.
კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, ის რადიომიღებიც FM 104.5-ზეა მომართული და ვინც აჭარის ტელევიზიას უყურებს, შესაბამისად უყურებს მთვარის კლუბს, საიტრო სტუდიიდან დათუბრაბაიძე მოგესალმებით და ჩემი თანაწამყვანი ნიკო ბერიძე რა თქმა უნდა, კლავს მოგესალმებით კიდევ ერთხელ ყველას, კიდევ ერთხელ მოგესალმებით ჩემს ყველასაც. არაჩვეულებრივად ძალიან კარგი თანაწამყვანი ხარ და ისე გიჩვენებ რადიოში სკეცა და ბედი. ხმა მივარგა ანუ საერთოდ. აჰა, ხმა არ გივარგა მეთქი ნიკო ბერიძეს, როგორ უნდა უთხრა საფრაბაიზე და ძალიან ცუდი იყო და რამოდენიმე ჯერ ჩავწერე ტელევიზიაში რაღაცისთვის და რომელს მინდა მეთქი გათიშებ და არა, ყველაფერი დიდი. აი მაშინ რადიოში გადმო. ჯობია, ჯობია რაღაცნაირად. ხო, ის რადიოში კი ვარ და აქეთ იმას ვთქვა თაფლავ ხალხს რომ გადმოვიდეს. კარგი ადამიანი მე ვთქვა. ნიკო, დავითანხმები ალბათ რომ საქართველოს შოუ ბიზნესის ცაზე ვარსკვლავები საკმაოდ ხშირად ინთებიან და ძალიან ჩქარჩქარა ქრებიან, ან სიმსიმებიან, ან საგვაკ ძალიან პატარა, ან გზაბლოყავ ძალიან დაბალი, რომ ეს ვარსკვლავები დიდხანს ვერ კაშკაშებენ. რა ხდება? აი, მიდის დეკადა, იგი კონკურსის განმავლობაში ადამიანი უყვარს, ადამიანს ფილიპსი ატარებენ, აფანატებენ მასზე, მაგრამ თავდება კონკურსი და კიდე კარგი რომ იწყება ახალი კონკურსი. მაგრამ ისინი აი სადღაც რატომღაც ხრებიან. შენ შემთხვევაში ასე არ არის, იმიტომ რომ რეალურად ქეთო და კოტე იყო, მანამდეც იცნობდა, გიცნობდა ხალხი, გიცნობდა როგორც მომღერალს, წარმატებულს, მაგრამ რა ხდება? აი რა ხდება კონკურსის შემდეგ? არსებობს თუ არა ცხოვრება კონკურსის შემდეგ? ცხოვრება? ხო, აი რომელ ცხოვრებას გულისხმობ? ვარსკვლავის ცხოვრება. ვარსკვლავს რაც შეეხება სიტყვას, მაგაზე ცოტა სხვა აზრის ვარ მე და მაგას მე რა გეტყვი თუ გინდა. და ყველაზე ადვილი პასუხია ის, რომ არ არის ქვეყანაში ფული. იმისათვის, რომ შოუ ბიზნესი განვითარდეს. ანუ ფული მყოფნის მარტო იმისთვის, რომ შოუ დაუდგა. დადგა, მე რეკენა რას ამოიღებ. ხო და მაგას ვამბობ, ანუ კონკურსის დაწყებიდან ბოლომდე მყოფნის ფული და იმის მე რომ გავაგზავნო რაღაცა აღარა, ხო? ხო, მე ამ მომენტში გაგზელებას ვამბობ, გოგოს შემდეგ რა ხდება და მასე. მოდი აგიხსნე ახლა. ისმენ? ну чем я ясно არჩირდება დარწმუნებული ვარ, მაგრამ არის მომღერალი, ხო? იყო რაღაც კონკურსში. აჰა. ну დამთავრან გამოვარდა ან მოიგო რაღაცა, რა მაგარია, გიგოცავ. გამოდის კონკურსიდან, გადის რამოდენიმე თვე, უნდა სიმღერა რო დაწეროს ან ვინმეს დააწერინოს. ეს ხო ფულია კიდე, კი, სხვას რომ უნდა დააწეროს. არა აქ იმის საშუალება რომ დააწეროს სხვას. ну თვითონ თუ დაწერს, დაწერს. მე ხო და ჩაწეროს და კარგი ხარისხით. რა თქმა უნდა. ამას ხო ფული უნდა კიდე. არა აქვს მომღერალს იმის საშუალება. მე ხო უნდა რომ დაატრიალოს სადმე. უნდა. იქაც ხო ფული უნდა. ხანდახან. ну არ უნდა მართალი რა გითხრა. ხანდახან უნდა. ну ხანდახან. კლიპი ხო უნდა ამას. უნდა. ხო, ასე რომ მომღერლებს არ გვაქვს ფული საკვარის, რომ ეს გაკეთდეს. ეს იმის ბრალია, რომ არ არის ალბათ ქვეყანაში კარგი ეკონომიკური მდგომარეობა. აჰა. და ამიტომ გავდივართ ზოგჯერ ქვეყნებში, საზღვრებს გარე და იქ ვეძიებთ, ასე ვთქვათ, ჩვენ. და იქ იწყებ თავიდან საერთოდ ყველაფერს, ხშირ შემთხვევაში. შენ ხო არ გიფიქრია? გასვლა, წასვლა. როგორ არა? შემოთავაზებებს ხონდა ძალიან საკმარისად, მაგრამ რაღაც-რაღაც მიზეზების გამო ვერ მოახერხე წასვლა. ვერ მოახერხე თუ არ გინდა წასვლა? არ მინდა, არა, ვერ მოახერხე. ანუ მაინც ვფიქრობ, რომ შეიძლება დადგეს ის მომენტი, როდესაც შენ წახვალ საქართველოდან, ნუ ახლა წახვალ ისე სევდიანა ჯღერს, მაგრამ რეალურად გააგრძელებს შენს კარიერას სხვა ქვეყანაში. მომღერლის. იცი რა, ალბათ ხო. იმიტომ რომ ეხლა არის ისეთ შემოთავაზება, რაზეც შეიძლება უარი ვერ თქვა მე. ვერ თქვა კი არა, რომ თქვა ვიქნები სრულიად ცუდი ადამიანი საკუთარ თავთან ასე. მერაბატი. ხო, ეხლა არ მინდა თქვა ჯერჯერობით. მაგრამ არის რამოდენიმე შემოთავაზება ეხლა ჩემ ცხოვრებაში, რომელიც ეხება საზღვარგარეთს. აჰა. თუნდაც ერთვიანი, ორთვიანი, სამთვიანი, წლიანი, ნუ არის ეგეთი რაღაცები და მაგაზე ამ დროისთვის ფიქრობ და ვირჩევ სად როგორ და როდის. აა, რო გითხრა, რომ შენი სიმღერებით განებივრებულები ვართ მეთქი, მოგატყუეთ. რეალურად აი რადიოშიც დეფიციტია, ამხრივ, ნუ ქართულ სიმღერასო თავი დავანებოთ, ქართულ ენაზე შესრულებული სიმღერები ხო საერთოდ. ძალიან დიდი დეფიციტია. გვექნება თუ არა ახლოს მომავალში ბედნიერება, რომ შენი სიმღერა მოვისმინოთ ან რადიოს ეთერით, ან ტელევიზორში კლიპი მაინც გავაკეთოთ.
კლიპზეც არის საუბარი და სიმღერაზეც. ვიცი რა, მე პირადად ხა ჩემი დაწერილი რო რო გითხრა რომ ხა კომპოზიტორი ვარ და რაღაცებს. კი, ვაკეთებ რაღაცებს, მაგრამ პირველ არ მინდა რომ ეგ გავიდეს თუ როგორ გითხრა პირველად, ანუ ჩემ მეგობარს თხოვე დახმარება, რომელიც საკმაოდ ცნობილი მუსიკოსია და მომღერალი და ასე შემდეგ. და ველოდები ახალ სიმღერას, იქნება ქართულ ენაზე და კლიპზეც არის უკვე უკვე კი არ გაიხანი არის საუბარი და უბრალოდ სიმღერას ველოდები. სიმღერა თუ იქნება, მე რომ თუ ჩავთვლი საჭიროთ რომ ამაზე კლიპი უნდა გადაიღო, გადავიღო. ისეთი ხარისხის სიმღერა თუ იქნება, საოცრებლად გადავიღებ. ძალიან კარგი და შე ვერ წარმოვიდგენ რამდენი ადამიანის გულს გაახარებ და ყურსმით უბრალოდ შენს მიერ ასე დაჟღერებული სიმღერა. მე ალბათ მოყვება ამას უკვე ჩემი რაღაც დაწერილი, ასე ვთქვათ, ვერ მომბობ ამას ჩემი დაწერილი, იმიტომ რომ იმდენად გამოცდილება არ მაგ რაღაც არასოდეს არ მიმღერია ჩემი დაწერილი სიმღერა არსა. ძალიან თავდაბალი ადამიანია რა. ა? ძალიან თავდაბალი ადამიანია. არ ვარ ძალიან თავდაბალი და სხვა შორის ზედმეტ თავდაბლობა არ მიყვარს. უზრდელობაა ჩემი აზრით. მართლა არ თავდაბალი ალბათ ვარ, მაგრამ ზედმეტად თავდაბალ ადამიანებს მე პირადად პატივს არ ვცნობ. კარგი, ყოველ შემთხვევაში იმ დაპირებას დავჯერდეთ, რომ შენ სიმღერა სიმღერებთ, არ ჩენს უკვე თავად გადაწყვეტ რა იქნება, როგორ იქნება და როდის იქნება. კი, აუცილებლად. სხვა შორის შეიძლება პირველი სიმღერა, რომელიც ასე ვთქვათ, მე დავწერე, დავწერე ჩემ ძმას და ჩემი ძმა იმღერებს. ჩემი პირველი სიმღერა, რომელიც შენ დაწერე, დავწერე შენს ძმას. ძმას. რატომღაც რო უკრავდი გიტარაზე და იდეაში დამიტრიალ და ტერენტი გრანელის ლექსი ერთ-ერთი. ვიფიქრე რა ჩემი ძმა ამასთან კარგად იმღერებს მეთქი და ანუ გიორგიმ უნდა იმღეროს ეგ სიმღერა ჩემი დაწერე. მომავალში ალბათ რო გამოვა პროექტიდან. შვენიერი, აი ესეთი საინტერესო დაპირებებით მივდივართ გადაცემის ბოლოსკენ და აი ბოლო მესამე რიგით სიმღერა რა იქნება რომ დაუტოვოთ ჩვენს ვენერას გადაცემის ბოლოს. ესე იგი რო გითხრა რომ ამ სიმღერას ვეძებდი 10 წლის ვიღავი ბოლოს რომ მოусმინე და 6 თვის წინ კიდე აღმოვაჩინე, იმდენი ხანი ვეძებდი, შეიძლება დაუჯერებელია, ხო? იმიტომ რომ ბავშვობაში ვიჯდებოდი ამ სიმღერაზე, კლიპი რო გადიოდა, ხო, საერთოდ არ ვთიჩავდი, მთელი დღე MTV მაგიტო იყო ჩართული, რომ ამ კლიპზე მეყურებია. შანსი არ იყო ის სახლიდან გავსულიყავ. სამწუხაროდ სახელის დამავიწყდა შემდეგ რაღაცა და შემთხვევით აღმოვაჩინე ჩემი მეგობრის კომპიუტერში. Просто უბრალოდ ეწერა Scorpions. არ და Scorpions-ი არ იყო, შეცდომით ეწერა იქ სახელი. ეგეთი რაღაცა. ჩავთვლე სკორპიონსის ზოს არ გამიგეკრა სიმღერაა, თქო და უცებ გაიძრო ეგ სიმღერა და ესე იგი ჩემის ბედნიერება უნდა გენა. ბავშვობა დაგიბრუნდა? თან იმდენი ხანი ვეძებდი, თითქმის რამდენი წელი გამ 14 წელი ვეძებდი მაგ სიმღერას. ახლა ყოველ დღე რო გითხრა ვეძებდი რაღაც არა სულ მახსოვდა. ოცრემლიანი შეხოდრა გეკნებოდა. აუ ძაანს. სალფეტკებიც ვიოდა და ოცრემლიანი და ნუ მოკლედ რო გითხრა ეს სიმღერა არის, ეგეთ ჯგუფი იყო ძველი ამერიკული Crush Dam Dummies. ეგრე ქვია სიმღერას ქვია მუა სოებია ბევრი და მომი სამი წელი. კარგი და ეს სიმღერა დაუტოვოთ ჩვენს ფენელს და ტელემაყურებელს გადაცემის ბოლოს. შენ კი გეტყვი დიდ მადლობას რომ მოხვედი და გადაცემაში მიიღე მონაწილეობა. ჩვენი თანატოლფანი ხარ კიდე ერთხელ გირჩევა. კიდე მომიწვიოს მომეწონა ხო რადიოზე იფიქრე. კარგი იდეა ჩაგიწვეთი ამ შემთხვევაში. სხვა ჩვენს ნაფიქრი მაქვს მე და თქვენ ვიფიქროთ. ეხლა შეიძლება ხელი შემიწვე რომ კიდე უფრო დიდ ფასს ვიფიქროთ. კი, შეიძლება შეგახსენებ. კი ბატონო, მე ძმონი არ მომასწრებ. ოჩას ბატონებო და ქალბატონებო, აი ასეთი გახდა ჩვენ დღევანდელი მთვარის კლუბი, ნიკო ვერიზეკავდა სტუმრად, სტუმარი არა, თანაწამყვანი იყო. დიდი მადლობა ნიკო, სტუმრობის. დიდი მადლობა შენ მოწვევისთვის. იმედია რომ კიდე არაერთ ზის გაიგონებს საჯარის რადიოს მსმენელი შენს ხმას ეთერის საშუალებით. ტურნეზის. ტელემაყურებელს კი ასე ვთქვათ, ვერდებით რომ სულ მალე იმედია შენს კლიპს იხილავს ტელეეკრანებზე. კი, უნდა იყოს ესეთ. კარგი. აი ასე დაპირებებით გემშვიდობებით ძირფასო ტელემაყურებლებო. მომავალ შეხვედრამდე თარიღები ისაა დაპირებები ამასრულოთ ყველა. კი. ისე უმასპინძლებს კიდე ერთ და არაერთ საინტერესო პიროვნებას. კარგად ძანდება. კარგად ხება. Girl and boy were glad.
passes by whose parents made him come directly home right after school. And when they went to their church, they shook and lurched all over the church floor. He couldn't quite